აი მასე კობას გატარდი და შიოდა და ვაჭამეთ მე და ერო. ხო და ისეთი საყვარელი იყო. არ წამომიღია კამერა, უბრალოდ სანახავად გამოვედი და მე ახცელამაზი. ახცელამაზია. ეშინა და ჩემი ხა აღარ ეშინია რომ ერთი სოსისი ვაჭამე, ნახეთ როგორი ლაკას პირს. ჰეითერები ამომეხამე. შე რო რამე საკეთებდე გადაიღებდი. არასდროს არ ვიღებ ხო. მე როცა რააცა ესეთი ხდება, იმიტომ რომ ესეთ მომენტებში როგორც ნაზლოვო რო იყვია ხოლმე კამერა არასდროს არ მაქვს ხოლმე და კამერაზე რო გაიქცე კიდე დაიკარგება. ხათა ვჭრიდი სოსის პატარებად რომ ამას ადვილად ეჭამა და ევას ვაძრევი და ევა კიდე ამას აჭმევდა. ძალიან საყვარელია. კატოში. აგურ გადმოხვედი, ქენ გადმოხვედი ალბათ. ჯერ ახლოს არ მიშოთ, მაგრამ 1-2 სოსისი და всё. ჩემი საყვარელი წასახემსებელი. ну бай хадал вид ყავა. შუა დღის ყავის სმის დროს. ჩემი საყვარელი ეს მინდოდა. ეს არ მახსოვდა რომ იყო. ესეც მიყვარს. მოკეთ. ეს ნახეთ როგორი დიდი მაქვს. ეხა ფრეტელები აუწია და მაინც დიდია და თან მოწელილი. არა და ძალიან მიყვარს მე. ჯერჯერ მიხდება. დეტალიანი და არის ჩემი სტილი და მეორეც ერთი კიდე რომც არ მიხდებოდეს. ის ცხელა. რომ აი რავი. და ძალზე მომიწო ეს მოშულებული. ამაზე ავიღემ არჩანს თუ მომინდა ისიც გავხსნათ. ხო და მოკლედ მინდა რომ ბრეტელიანი მაისურები ვიყიდო. აჰა ველოდები კამოვიდა 6-ისთვის მოვა 4 ხდება. მუშაურმა მინდა. აქ საშალმე გაიხსნა ჩვენთან იქ მინდა რომ წავიდე და და შეუკვეთო. ასე იგი ინტერვალური შიმშილი ჯგუფებში ერთიდან გამოვედი. მეორეში ვარ. არ გამოვდივარ. ეგ უფრო რა ვიცი რაღაც ისეთია. სულ ვუყურებ, ვაკომენტარებ, რაღაცა რჩევებს რომ კითხულობენ, გულები ვაძლევ, ძალიან მიყვარს. ეს წონაში კლებაზე და რაღაცა. თუმცა ინტერვალური შემშილი ჩემი საერთოდ არ არის. მაგრამ რეალურად ინტუიციური კვება ძალიან გავს, იცით რატო? თუ მართლა უსმენ ორგანიზმს. რეალურად დღეში 2-3 მეტი არ ხშია. ანუ შენ კი არ იცავ გონებით ინტერვალს. პროცესი გამოდის, რომ დღის თიკვებები და მე აღარ ანუ დღისი თუ ნორმალურად ჯანსაღად იკვებები დილას, შუადღეს და საღამოს, მე შიმშილის ხნობა არც გაქვს. და ხომ კიდე არც არის კარგი, ანუ ინტუიციური კვება არ არის მარტო
ჭამა, ეს არის საკუთარ თავზე ზრუნვაც. რა ხდება? აი, ტრიანი მაში. რა უქნა? შავი შოკოლადი ყველაზე მეტად მიყვარს. ერთი პერიოდი ძალიან შემძულდა. კალორიების ვთვლით, რომ მარტო მაგას შამდი, ხო გახსოვს? მაგრამ ეხა ისევ ძალიან მომენაცა და ეს ვიყიდე აქციაში იყო ორნაბიჩი. მე 68-იანი მიყვარს ხოლმე. აი, თითქოს რა სხვაობაა? 70, აი ეს და 68 ის მას. იმის გემო მომწონს უფრო. აუ, ძალიან ფრას უფრო აი ძალიან. ევა სუყი ფრიზ. ევა სუყი ფრიზ და ჩემთვის შაურმა პატარა, ეგაცვის საშუალო. ხო და რას ვამბობდი? ასე იგი ვაკვირდები, რომ ადამიანები, ვისაც წონაში დაკლება, უნდა ხო გახსოვთ, სულ ამბობდი, რომ ვისაც ნამდვილად უნდა წონაში დაკლება, სამი რეალური გზა არსებობს, რომლითაც შესაძლებელია, რომ ცხოვრების წესა დაქცევ წონაში კლება. ეს არის ინტერვალური შიმშილი. მეორე არის კალორიების დეფიციტი, ანუ რეალურად ყველა კლება კალორიების დეფიციტზე დგას, მაგრამ ვიღაცებს უბრალოდ თვლა არ უნდათ და ესე უჩვენიათ, რომ რაღაც დროის განმავლობაში ჭამონ და მესამე ინტუიციური კვება ოღონდ. ეს არის ყველაზე რთული, იმიტომ რომ იქ ამ საათების მერე არ შეჭამ, იქ ამდენ კალორიაზე მეც არ შეჭამ და აქ კიდე შენ ორგანიზმო უსმინო სულ და არ ნაგერიოს გონების ხმარში. ეს ძალიან რთულია. ხო და რეალურად ადამიანმა უნდა მოძებნოს გზა, რომელიც მისთვის არის ყველაზე ადაპტირებადი და მთელი ცხოვრება იმას უნდა მიყვეს. ეგ არის ყველაზე სწორი. აი ეს რაღაცა მონოდიეტები და შიმშილები. შიმშილი, ნახეთ, შიმშილობა სხვა და შიმშილი სხვა. ანუ 18 საათიანის დროს თუ მაგალითად როცა ჭამს ადამიანი ნორმალურად ჯანს აღად იყובება, ორგანიზმი მაინც ივსება, რაც ჭირდება იმ ნივთიერებებით, ელემენტებით, მინერალებით, ვიტამინებით, ყველაფრით მოკლედ. ანუ შიმშილობას მე რას ვიძახი? დღისითაც რომ შიმშილო, ღამეს და აი აი როგორ თქვა? ორგანიზმს რა აწუდი იმას, რაც ჭირდება. ანუ როცა ჭამ, მაშინ სულ არ ჭამ. ანუ აი ეგ არის გზა არსაით, რეალურად. ისე როგორც მონოდიეტები, გზა არსაით. ვერ დაიკლებ, რაც დაიკლებ მოიმატებ. თან აუ ეს დნება. თან ყველაზე დიდი ტანჯვის გზა არის ეგ. ეს იმას უკნა ცოტა. და მათ შორის ჩავდებ, თუ მომინდება გამალვარ, იმიტომ რომ აი დნება უკვე. ეს უფრო სწრაფად დნება. თავის თებშებს როგორ იკვებებია და რაღაცა. ძალიან მიყვარს ეს თემა. კლება, კლების. ძალიან ჩემია. უნდა გავაგრძელო არხი მაგაზე. რეალურად ყველა ადამიანი სხვადასხვა მიდგომას ჭირდება. ადამიანს უჯრედ კვებითი აშლილობა აქვს. ჯერ ახლა უნდა გამოვიდეს, ის ვერ დაიკლებს იმ მომენტში. უბრალოდ დაიკლებს, მაგრამ ანუ როგორ იცით, ნახეთ, რაღაც ძას გულისხმობ. დაიკლებს 5-10 კილოს, დაიკლებს. მერე მოიმატებს. თქვა დაიკლო 10. მოიმატებს 13.
მე დაიკო 13. ორბატებს 15 და ასე. რეალურად საბოლოო ჯამში საკრები არ გამოდის. ანუ კი დაიკო და მოიმატა. ფეურჯერ დაიწვალა ადამიანმა, მაგრამ ჯამში შედეგი ვერ გატო. ანუ ჯამში. ამიტომ ჯერ უნდა იმუშაოს ადამიანმა კვებით აშლობაზე. თუ ადამიანს სხვა პრობლემა აქვს, მაგალითად ემოციური ჭამა, ან მაგალითად აი ვისაც ძალიან უყვარს ტკბილი, ან დიდი პორციებს ვინც არის მიჩვეული, რომ და იმას, რომ აი ორგანიზმს არ უსმინოს და ეს ჯანსაღია, აი მე ვიცი რა მე, რომ ეს ჯანსაღია და ერთ მათლაფას, მათლაფა არა, თას ძალიან შეჭამს. აი ვიცით რა, შეება ჯანსაღით არის დაბალ კალორიული, ნუ ეჭირე საკითხავია, იმიტომ რომ არის მაგალითად ზეთი, რომელსაც ვამატებს და საერთოდ აღარ გამოდის დაბალ კალორიული. ნუ გაჩნიანდეს ვამატებს და თქვენ მაგრამ ჯამში ვიტახი. სალათა შეიძლება ის იგივე კალორია ქონდეს, რაც რაღაცა კერძს, რომელიც კალორიული გონია და ჩვენ არ ვიცოდეთ. და ზოგიერთ ადამიანს როვერ იყლებს ხოლმე და მიზეზს ვერ ხვდება, შეიძლება ეს იყოს მიზეზი. და მეორე წერტილი ნახეთ, რა შესაძქმე მოცულობა, ანუ შეძუ თასებით მიეჩვევი რომ ჭამო. მოცულობა, დიდი რაოდენობის მოცულობა. ანუ კუჭი გადიდებული გეთქენა მაინც და იმ ჯანსაღს რო ბევრს ჭამ, აი ჯანსაღსაც როცა დაარღვევ და შეჭამ, აი ჯანსაღსაც ბევრს შეჭამ. ანუ არ უნდა მიეჩვიე კუჭი 17 ჭამას და არც შიმშილს, ანუ ველოდ შიმშილი. ძალიან საშიში გზა არის. ეგ არის ანორექსის გზა. ადამიანი ყველაფერს ეჩვევა თვით ჩაგონებით, მაგრამ ძალიან საშიში გზა არის. როცა აი ადამიანი უკვე არც ერთი ანორექსიკი არ იწყებს ისე, რომ აი ანორექსია უნდა, არა. უბრალოდ იმდან кайფობს ადამიანი პროცესისგან, რომ ვეღარ ჩერდება. ანუ თავის კი არ არის, რაც იფს დაინახავს. თავი საერთოდ ეჩვენება უკვე რომ კიდევ დასაკლებ ეგ და კიდევ და კიდევ რეალურად რეალობას კი არ უყურებს, ანუ უკვე ეჩვენება, დაგქოვული აქვს ბოდი იმიჯი, ანუ თავის ხოვის აღქმა და ყოველთვის ფოტოც არის მაგაზე, ნახატები გუგში თუ ჩაწერთ, რომ აი სარკეში ხედება, არის ძალიან გამხდარი და სარკეში ხედავს ძალიან მოტკუნა ადამიანს, ანუ როგორიც არის ეგეც კი არა, აი მაგალითად შეიძლება 37 კილოს იწონის თვითონ და ხედავს 80 კილოი ადამიანს, ან წარმოიდგინეთ როგორი დამახინჯებული აღქმა. და ამ ძალიან სახიფათოა, რომ აი რატო ვამბობ ხოლმე ყოველთვის ამას? თავი რა არის? თავი რომ გამოვიდეთ ჩვენ თავის სიყვარულიდან. თუ მე ვიკრებ ჩემი თავის სიყვარულიდან და თუ მე ჩემ თავზე ზრუნვით ვაკეთებ ამას, მე არ დაუშვებ მაგას, მაგრამ თუ ჩემი თავის სიძულვილით ვაკეთებ მაგას, ეგ თვითგანადგურების გზა არის. ძიტი ალბათობა რომ მან წავიდე, ხო? ემიტომ რომ ყვებით აშლობები საფუძველი ყოველთვის არის, ხო? მე არ სიყვარული არ მიიღება და პირიქით სიძულვილი კიდე, რომ აი იმდენად ვერ მიიღება, რომ სიძულვილი, რომ აი ესეთი ვარ ამის. ამიტომ პირველი რაც უნდა ვიმუშაოთ, რომ წონა გვაქვს. ეს არის ბოდი პოზიტივის და ან ბოდი პოზიტივი და რა იცით, მიღება და შეყვარება. არა, იმიტომ რომ ასეთები დავრჩეთ. არამედ ზუსტად იმიტომ რომ შევცვალოთ ჩვენი სხეული და ჩვენი რეალობა, მაგრამ სიყვარულით და ზრუნვით. იმიტომ რომ რა თქვინდა, გამხდარი სხეული იმისთვის უფრო ჯანმრთელი იყოს, ხო ესე? იმისთვის უფრო დიდხანს ვიცოდეთ ხო და ხან ჯანმრთელი ადამიანი ყოველთვის ლამაზი. არ არსებობს რომ ადამიანი იყოს ჯანმრთელი და ლამაზი არ იყოს, ხო? რაღაცა შენ ჯანმრთელობისთვის აკეთებ ამას. არის რაღაცა მთავარი ფასეულობები და არ გადაუხო. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ამოსავალი წერტილია, თუ რისთვის აკეთებ ამას. შესაბამისად ძალიან ბევრს გონია ხოლმე, რომ აი თუ ვიღაცას არა ბულინგებ, თუ არ გძულს ჭარბი წონა, ესე იგი ადამიანებს მოუწოდებ, რომ წონაში არ დაიკო. მასე არ არის. ამ პირიქით თუ ადამიანებს ეუბნები, რომ ჯანსაღი წონა როცა ანუ ზედამეტი როცა არ აქვს წონა, ეს ჯანმრთელობა გეუბნები, რომ აი აბულინგებ ადამიანებს, ვისაც ზედმეტია წონა, არაძვირ ფასებს. უბრალოდ არის რაღაცები, ეს შავით თეთრზე წერია. ანუ ახლა წარმოიდგინეთ, ხო? ჩვენ გვაქვს აი მანქანა, წარმოიდგინეთ მანქანა, ყველა მანქანას უწევია, რომ შეუძლია აი ამდენი ეს წონა ატაროს, გათვლილია ამდენზე, ხო? და ამ მანქანაზე რაც არის გათვლილი,
ხო უწერ იმუშავს სამდენი წელი, ხო? და შემო გაითვალისწინო ის ყველაფერი მოვლა ეს წონა რამდენი თუნა დატვირთო და შემო ყველაფერი, ხო? და თუ ასე შენ მოვლი, ამდენ ინტერეს მანქანა გაძლებ, მაგრამ აბა წარმოიდგინე რომ 50%-ით მეტით დატვირთე, ანუ მეტი ტვირთი დაადე ამ მანქანაზე ისე ამოძრავე, ანუ სიცოცხლე, ანუ ხანგრძლივობა შემცირდება, ხო ხდები ეს ვიდახი? რაცა შენი სხეული ბუნებრივია, ჩვენ სხეულს ყოველს აქვს თავისი ბუნებრივი წონა, რომელიც ღმერთმა ჩადო მოქონოდა და ეს სულაც არნიშნავს იმას, რომ ძალიან სიგამხტრია. არა, ჩვენი კონკრეტული ნორმა, რომელსაც ვინარჩუნებთ შიმშილის გარეშე. აი, რაცა ყველაფერს ჭამრაც გიყვარს, ზედმეც არ ჭამ, ყველაფერს ჭამრაც გიყვარს და ინარჩუნებ წონას. აი ეგ არის ჩვენი ბუნებრივი წონა. როცა ამ წონას ინარჩუნებთ, ამ წონაზე ხარხარ ჭამთ, მაგრამ თუ ამაზე მეტი გაქვთ, რამდენადაც მეტი გაქვთ, იმდენად მეტად ცდება უფრო ადრე შენი ორგანიზმი. ეს არის სიმართლე. ანუ მე ამას იმიტომ კი არა ვამბობ, ვიღაცა დავამცირო და გული ვადგინო, არასოდეს. მე ვიცი წონასთან დაკავშირებით სიგამხტრეზე იქნება, ზედმეტზე იქნება, კვებითან შლობაზე. შეიძლება არც ზედმეტი ქონდეს და არც ნაკლები, მაგრამ კვებითან შლობა ქონდეს ადამიანს. ანუ ყველა ადამიანი, ვისაც თუნდაც ნაკლები აქვს წონა, არც ზედმეტი აქვს, ან კვებითი შლობა აქვს რაიმე ფორმით, ძალიან ძაფრად და მტკივნეულად განიცდის საკუთარ სხეულზე სხვების კომენტარებს და ანუ აი ამ ხაბე ხომ აქ მე იმდენი ვიმუშავე, იმდენი დავამუშავე ეს, რომ ეხა მე სხვა ადგილას და სხვა საფეხურზე ვარ, მაგრამ ოდესღაც ხო იქ ვიყავი და მახსოვს, ყველანაირ სხეულში ვიყავი და მე არასოდეს გულს არ ვატკენ ადამიანს წონის გამო, რა სიცოცხლეა, ჩვენ არ ვართ ჩვენი წონა არც ასეთი და არც ისეთი, ჩვენ ვართ პიროვნება, ჩვენ ვართ ჩვენი სული პირველ რიგში, ხო? მაგრამ ის სული გარკვეულ სხეულშია მოსული, ანუ გათვალისწინებულია, რომ აი ასეთში უნდა მოვიდეს და ასეთში უნდა შეასრულოს თავისი მისია და აი მე სულგრძნობდი მაგას, რომ ჩემი მე არ შეესაბამება და ეხაც არ შეესაბამება, როგორც მე გამოვიყურები მაგას, რომ მე სხვანაირი ვარ სინამდვილეში და როგორც სულ არის ისეთი უნდა ვიყო იმისთვის, რომ ჰარმონიაში ვიყო გონება, სული და სხეული, რომ იყოს ჰარმონიაში, მე უნდა ვიყო ისეთი, როგორც ღმერთმა ჩამიფიქრა და ყველა ჩვენგანი. და ამ დროს ვიქნები ყველაზე ჯანმრთელები, ყველაზე ენერგიულები, ყველაზე ლამაზებიც. აი ამ დროს. ამას უნდა მივახციოთ. ეს არის მთავარი. სულგოდნა. თუმცა ეს თემები აი ძალიან მაინტერესებს და ძალიან მიყვარს მე. რა იწევს? იმას რა ადამიანს ეძებს ჭამს? რო არიან ადამიანები, რომელსაც უნდათ გახდომა. მყავს გამოწერი რამდენიმე გოგო რუსულ აუდიტორიაში, რომელმაც ყველაფერი ჩაიტარა კვლევა და არაფერი დარღვევა არ აქვს. ცდილობს რომ დაიკლოს და ვერ იკლებს. ანუ რეალურად ადამიანს არ უნდა, ან გონებით უნდა შინაგან არ უნდა გახდომა. ასეთ მის ჭამს. ახსარი მისაზე ეგ არის ხოლმე. რატომაც ადამიანი ცდილობს და ვერ იკლებს, ან შინაგანად არ უნდა. გონებით უნდა. შინაგანად არ უნდა. აი სხვადასხვა ისინი რა ხოლმე გადაცემები, 300 კილოს ვიწონ და რაღაც, აი მიდიან ბარიატრიაზე ადამიანები. აი მე მეკონა რომ თუ ბარიატრიას გაიგეთ, ყველა ვარიანტში იკლებ და რო ვუყურე ამ გადაცემას 300 კილო, ვიწონი 300 კილოს, ადამიანმა ბარიატრია გაიგეთა. პირველი ორი თვე, ნუ როცა უბრალოდ ფიზიკურად არ ჩასდიო და ვერ ჭამდა და დაიკლო. მაგრამ როგორც კი ეს პირველ, ანუ პოსტოპერაციული პერიოდი გავიდა, დაიწყო თავისი კუჭის ისევ გადიდება და ანუ კლება გააჩერა ორ თვეში ადამიანმა, რომელიც 300 კილოს იწონიდა, ანუ რატომ ამობ ამას, რაც უფრო მეტია წონა, მეტ უფრო სწრაფია კლება. და ადამიანი რომელიც 300 კილოს იწონდა, კლება გააჩერა და თან ირწმუნებოდა, რომ 1200 კალორიას ჭამო და არ ვიკლებო და ნუ მე და იმას ქნეს კლინიკაში დააწვინეს და იქ აძლებდნენ 1200 კალორიას მარტო დღეში და შესანიშნავი კლება ქონდა. ანუ რეალურად თავის თავსაც აწყობენ ეს ადამიანები, არასწორად ითვლიან, ან აი ცოტას იქ შეჭამს, ანუ რეალურად როცა შინაგანად არ უნდა ადამიანს, ეგ არის ხოლმე ძალიან დიდი მიზეზი.
ხო, მერე კიდე ასევე ამის საპირისპირო, რომ ადამიანმა არ გაიგეთა ბარიატრია. Ну, бариатрия გასაგებია ძალიან კარგია ზოგ შემთხვევაში და ახლა 10-15 კილოს დასაკლებად ბარიატრიას რო იკეთებენ, მე არ მიმაჩნია სწორი, მაგრამ ვისაც დიდი და სერიოზული წონა აქვს, რომელსაც წლების განმავლობაში ებრძვის და ის გამუდმებული შიმშილი, რომელსაც ვერაფერს ვერ უშვება და კუჭი ძალიან დადიდებული, აი ამ შემთხვევაში ძალიან კარგია, იმიტომ რომ ცით აი კოტის ვიდეო და გავიგეგ, მე არ ვიცოდი რომ თურმე როცა კუჭი პატარავდება, ეს შიმშილის ჰორმონებიც აღარ გამოიყოფა იმ რაოდენობით და ანუ მას აღარ აქვს შეგრძნება, რომ სულ შეახდები. ერთ გოგოს ეუბნებოდნენ რუსია, სათავეში ბათუმში ცხოვრობს, რომ ასე ცოტა რო გეჭამა, ისედაც ხო დაიკრებდიო და შანსი არ იყო, ასე ცოტა კი არაო. აი, ნავი რამდენჯერმე მეტს ვჭამდიო, მაგრამ მაინც არ მყოფნიდო და ეს რომ მყოფნოდა, მაგის შანსი არ იყო და ჩემმა მეგობარმა სადაო ესე ეკვებაო, როგორც მე ვიკვებები, რაც მე გავიკეთე ბარიატრიას და ვერ შეძლო. რატო? იმიტომ რომ ეს შიმშილის გზნობაც მიდის, ხვდები? თუმცა არა ყველა შემთხვევაში, მე ვიცი. შემთხვევა მე თვითონ შემთხვევა. რა ხდება, ევა? ანუ მე საუბრა ერთი კაცის ცოლს წლების წინ. ეს კაცი ყო აი ძალიან სმელი და თამადები ვაი 7-8 ლიტრს ოსვავენ ხო ის და გას გაუკეთებ, იმიტომ რომ დიაბეტი და რაღაც სასერიოზული პრობლემები ქონდა სახსრების და კიდე რამდენიმე აღარ მახსოვს. ხო და ესე იგი ისე იტანჯებაო. ანუ სუშიაო ისევო. და ვეღარ ჭამსო. დაიძახისო რომ ნეტა ისე ისე დავრჩენილიყავიო. მე მგონია რომ აი ამ კაცის შემთხვევაში, რადგან ჰორმონები ესეთი ორდენობით აღარ გამოიყოფა, ეგ ფსიქო, ანუ ემოციურია. ანუ რო დარჩა და ვარ გავიდა, ეგ ემოციურია. აუ ესე ინტუიტიებოდა და ეგ რო დაკარგა, სუ დეპრესია, სუცუდად არის. ანუ ყველა ორგანიზმი სხვადასხვანაირი. ახლა კიდე დღეს ვნახე აი TikTok-ზე მომკვდა რა გარდაცვლა ერთი გოგო. ასე რომ ზოგ შეიძლება სიცოცხლე გადაურჩინოს, ზოგ სპირით. ყველაფერი ინდივიდუალურია. როგორც მაგალითად იგივე ინტერვალურ შიმშილი. ყველასთვის არ არის. იგივე კალორიების თვლა. ყველასთვის არ არის. იგივე ინტუიციური კვება. ყველასთვის არ არის. ძალიან ბევრი ფაქტორია ძვირფასება. და ეს ყველაფერი ძალიან საინტერესოა ჩემთვის. და აი ამიტომ არის რომ შენ ორგანიზმი და შენ თავს უნდა უსმინო. არაზოს არ უნდა აყო ფეთის ხმას. არაზოს არ უნდა იფიქრო რომ იმასთან იმუშავა, ესე იგი ჩემთანაც იმუშავა. საერთოდ არ არის. და მაგის გამო მე შენ თავზე წარმოდგენა უნდა წაგიხდეს რომ მე ასეთი ვარ, მე ისეთი ვარ, მე უნდა ყოფო არა. უბრალოდ შენ უნდა იყო. და კიდე რა თქვა თავი რომ გინდოდეს. ძალიან ბევრი ადამიანს თუ კითხო. ძალიან ბევრი ადამიანს კითხოს უნდა. სინამდვილეში აი თუნდაც იმ ჯგუფებში შედიხარ ხო, სულ რამდენიმე ადამიანია ვინც აკეთებს და იკლებს. და ანუ ისეთი ცოტა რაოდენობისას ჭამენ ადამიანები, რომ რომელიც აი კითხეს რამდენი იყავიო წონა და ძალიან ბევრი, ანუ არც კი თქვა ადამიანმა რამდენი იყო. რატო? იმიტომ რომ მოინდომა ძალიან. ანუ როგორ იძნელია ხო, როცა მიჩვეული ხარ ესე ბევრს ჭამას და ხაში ორჯერ და სამჯერ და ისიც ცოტას ჭამთ ძალიან და დაბალ კალორიულთან.
თუმცა მე მაგას არ ვიმხრობი. აი ხა 18 საათიანზე რო ადამიანი კიდე არც პურს ჭამს, არც ტკბილს ჭამს, არც გაზიანს სვავს. კიდე რას იღებენ? ცხიმიანს. მოხარშულებზე და იმაზე ვარ. მე არ ვიცი ეკტონა როგორ შეინარჩუნა ადამიანმა. იმიტომ რომ ცხოვრება მასე ვერ იქნება. არ ვიცი, არც მინდა მაგაზე ფიქრი. კიდე ერთი გოგო ვიცი. ინსტაგრამზე კოლებოვა მამ გონი ერთი აწერია. ქართველი ქმარი ყავს ხათ შორს. რუსია მე მგონი. თუ უკრაინელი, თუ რუსი, მოკლედ. მაგრა დაიკლო. აი მე რო ვიწებდი კლებას, მაშინ იყო კარგად გამხდარი. ხა მე რო ვარ იმაზე გამხდარი იყო. 18 საათიანი დაიკლო. და ან უყვებოდა როგორ დაიკლო და რაღაც და ეხლა ნახე, ერთი წელი გავიდა და მომატია. 60-68 თუ რაღაცა, ჩემზე დაბალია. მე 161.4 ზუსტად გავიზო. ბევრჯერმა, ნუ 161, ხან 160, ხან 161. ჩემზე დაბალია, 177-ია მგონი სიმაღლეში. ანუ აი, კარგად არის მომატებული. და სხვათა შორის ვინც 18 საათიანზეა იმ ჯგუფში ძალიან ბევრი ვნახე რომ ამბობდნენ რომ აი ერთხელ ძალიან მაგრა დავიკელი დიდხანს შევინარჩუნე და მეორეც ვეღარ გავაკეთე. ალბათ იმიტომ რომ ძალიან დიდი ნების ყოფა ჭირდება. ძალიან დიდი. და რამდენჯერმე ამის ჩადებაც არ რთულია. მე პირო ადრა დავიკელი, ისე ადრა დავიკელი. ნუ ახლა მაშინ ასაკიც მიწყავ და ხელს 16 წლის ვიყავი, მაგრამ ყოველი შემდგომი უფრო და უფრო რთული იყო. ბოლოს ანდრიას მე გამიჭირდა. აუეკრავ ცუდი იყო. ესე იგი 52 კილოზე ვიყავი ჩამოსული. თორნიკეს მე ვიყავი რაც კი, ანუ რაც კი ცხოვრებაში ყოფილა, ყველაზე დიდი ვიყავი თორნიკეს მე. მგონი 77 კილო ვიყავი. მაგდენი არ ყოფილა არასდროს. 80 კილო არასოდეს არ ყოფილა, არასოდეს. 77 ვიყავი, ხო? Ну 27. 27 ეგ მახსოვს, ციფრები აღარ მახსოვს. 27 კილო თორნიკეზე მომიმატე და 77 ვიყავი. და ანდრიაზე მომიმატე 21. 21. და როგორ იყო? ჩემი თორნიკეს მე ძალიან სწრაფად დავიკელი. 7 თვეში დავიკელი, ხო? 52 კილოზე ვიყავი. 53-ზე აღარ მახსოვს. და გავიკერო ანდრიაზე ვარ, ანუ 50-მდე მიდო და მაშინ დაკლება. წარმოიდგინე 2-3 კილო ღარო გაკ. თან იცით აი იმ საშინელი დიეტებით დავიკერი მე. დიაპონური, დოლინა. აი ძალიან ტანჯვაროა. მონო დიეტები, ბანანები. ბანანის დიეტა, ციციბურ, აი რა არ გამიკითხე რაღაცა, ძალიან დავიკელი რაღაცა დიეტა იყო, აღარ მახსოვს, გრეიპფრუტის მგონი. ერთ თვეში იყო 8 კილო დავიკელი ერთ თვეში. ესე იგი დილას ზუსტად აღარ მახსოვს, მაგრამ დაახლოებით დილას იყო ყავა, მაშინ ყავას არ ვსვავდი საერთოდ და ნუ ჩაის ვსვავდი. ერთი კვერცხი და ყავა. შუა დღესას 200 გრამი მოხარშული საქონლის ხორცი, რაღაცა სალათა და ნახევარი გრეიპფრუტი. საღამოს აღარ მახსოვს რა იყო ხოლმე და ნახევარი გრეიპფრუტი კიდე. ამ შემთხვევაში 800 კალორია ან გამოდიოდა ან არა რა. ერთი თვე. არ დამირყვევია. ხოლმე გავაკეთე და 8 კილო დავიკერე. თუმცა 15 თუ რაღაცას პირდებოდა. ბანანი მაშინ შემზუზღდა. ბანანის დიეტას რო ვაკეთებ. მე საერთოდ ეგრევა, რომ ისაც ცხოვრებაში ერთ საჭმელს ერთ რო მიყვარს, აი მაგალითად ხელოვნურ ჭამოთან შაურმა. ხვალაც რო შაურმა ვჭამდი, ზეგაც შემზულდა, აიგიო შავი შოკოლადი. ყველაზე საყვარელი შოკოლადია ჩემთვის შავი შოკოლადი და კალორიების დიეტა თულას რო ვაკეთებდი. მას მე იმდენი ხარ იმძულდა, ეხა ვიყიდე. ეხა ვიყიდე შავი შოკოლადი. საერთოდ ვერ ვეკარებოდი. და საერთოდ შოკოლადს აღარ ვჭამდი. ანუ
განმეორებით ხშირ ჭამეს რაღაცას, რომც მიყვარდეს, მძულდება და თუ არ მიყვარდა, აი მაგალითად თევზი. თევზი იყო იაპონურ დიეტაში მოხაშული. სკუმბრიაო და ხა სკუმბრიას ოცხალსად ვიპოვიდი და გაყინული სკუმბრია მოუყარშავენ. თუ ვერ ჭამდი, ახლა თან რასასტიკი ვიყავი. აი მაშინ ვაკეთებდი საკუთარი თავის სიძულვილით, არა სიყვარულით. თუ ვერ შევჭამ, მაგარი ხაჭო, ისე მძულა, რომ ხაჭოს ვერ ჭამდი. ან უმარილოდ მოხარშული გაყინული თევზი. ანუ საცუთავ ჭამდი. ან თუ ვერ ჭამე, ისაჭმელიაც ეწერა. საცუთავ ჭამდი. და აი პოზა რები მაგ მენაკეთები თქვენ მე მაშინ არ მიცნობდი. დღესი კარო მოვა. უნდა ვიყიდო ბათრიჯანი, ესე მენატრება. აი როგორ რამენატრება, იცი? შემწვარი ბათრიჯანი. აი ესე ზეთი ხო, ზეთი არ მიყვარს მეც, მაგრამ ძაღარ მენატრება ზეთში ამოზუნზლული. შემწვარი ბათრიჯანი. ზეთ მოწყობილი მრგოლად, ეგეც ჩაშუშული ხახვი, ოღონდა ცოტა სიხრა შუნერო აქვს. ცოტა ნიორი, ქინძი, მარილი, სუნელი. როგორ მენატრება, იცი? აი შეიძლება სამ წელიწადში ერთხელ ჭამო ეგ საჭმელი, არ მიყვარს. მაგრამ ძალიან მინდა. და კიდე ის მინდა ბორში. ბორში და ჭესთან ბორშიც უნდა გავაკეთო. იკას უნდა მივწერა პეპსი იყიდოს. მე ხარ, რაც შემეხება მე. ახლა 58 კილო. აა ზოგჯერ 57 ნახევარი, ზოგჯერ 58 ნახევარი. ნუ ახლა ციკლის დროს 58 ნახევარი ვიყავი და მე აღარ აღწონი ვარ პირველ დღეს ვიყავი ეგრე და სადღაც 1 კილოთი მეც მაჩვენებს ხოლმე ჯამში ციკლის დროს. ზოგ 3 კილოთი მეც საჩვენებს. არ აღწონი, ახლა სანამ ბოლომდე არ წავა, არ შევდგები სასწაულზე. ნუ აუცილებლად მინდა რომ მე რომ მინდა ისე გამომიყურებოდა, ოღონდ არანაირი კალორიების და არანაირი დიეტები აბსოლუტურად არაფერი. ღამე არ ჭამა, ანუ ღამე შეიძლება იყოს ცხრის, გუშინ 12-ზე ჭამ მაგას. ანუ არა რაღაც სასწაულებრივად სკრუპულოზურად და დაცვა არამედ. Ну, იდეაში ასე არ მეჭიფება, სულაც ერთ წელიწადში რომ დავიყო, იყოს ნელა. ანუ ჭამა დღისით, არა ემოციურად, არამედ დანაყრებამდე, არა შიმშილობა დღისით, არა ყველაფრის ჭამა გემრიელად, რაც შანსაყია, ისიც რაც მიყვარს, ისიც ყველაფერი, ყველაფერი. არაფერი არ მენატრებოდეს და ღამე არ ჭამა. ეს მოძრაობა, რამდენ ხანშიც დავიკლებ, დავიკლებ. ვერ დავიკლებ და თიყო ას. ანუ ტანჯო წამბა აღარ მინდას. მოაქ შენ თავ შეყვანებას. ეხლა ალბათ ამ დაიცი ესე ჩაჩუმდა და ნახე კიდე მწყურია სასტიკად. ოღონდ უკვე ისეთი ცხელი წყალი მოდის ონკანში რომ ვეღარ იმაშვება და უნდა შევდგა ხო. არასდროს არ ვსვავდი ცივწყალს, მაგრამ ეხლა უკვე აი არ შემიძენი და ცხელა და ისეთი თბილი წყალი მოდის რომ აი ვერ ვსოცარი რომ მაგ თბილ წყალს კი თბილი არ მიყვარს სამთაშიც კი გაყინულსო. ოი დღეს თბილს წყალი მიდიო და თან ისეთ რა უძდავ. აი ამ ხარეს ბიო და მარტო. და თან შევიდავ შესიებული გაქ აი ამ გამაცი ამ სიცხეში არ მიიტავეთ ახლა ჩაუმის საყიდვად. ეკა მოვიდა. მოიტანა პეპსი. ხოლო არ გაგვიშინჯოს და იპარკთა რომ გაიხსნა რაღაცა შაურმა. აი ვასე ფრის უყიდი. ჩემთვის პატარა შაურმა სიკასთვის საშუალოა. ანუ პირველად მივდივარ. და ხთება როგორ იქნება ყველაფერი. ოდინის დრო საუმეთო საჭი ყველაფერი. არ შეუკვეთე, იმიტომ რომ ამის გასინდრო მინდოდა. თავი გარეთ არ შეხედო, კარგად გამოიყურება ხორციც და სუნიც კაია ხოლმე და ნახთობა როგორ საკეთებენ. ნახავთ ახლა.
Ай, патара. Соньери зома. Чуен там гайхсна. Замшия. Ուշակրամ։ Շավանակայամ։ Հոցի ծոտակ։ Բալարերով։ Նհա։ Դաձորև բոգորը մամ գյուղարդ որամ դերամ հավումա գիտամիատ Հայտյուր է, գիտամ է թայմ, անդարդ ուղդրաշտ եմ թխում։ Եմ բերիկ էր մերամ ուղաշի ապտակում։ Անվեր կմպատ այլա արի կամողխած է դավշալ է Մեր գոլոք է, դոս էտ սեջմարի մի գոլ։ Դս էր ու խալխում։ Մեմ գոնի։ Այսը թույտ է ուսի սինի ուղեք, իսը ճամակի գարձամ, կոլ ադամ եմ ուղեք, իսը ճամա ուղոս։ Ակ ուղեք այլի խորձում։ Ավետի։ Հաղաշամի է, արձսեցի ուղմա մետի։ Այդ ամի կոներով իղոս հեմ ճանդի, իսետ մի շերվի գավիմ։